هات اكتوبرس اخلتسيخي سيخيزه وماسبينزلبس غوينيس دغيبس خو تراديسيول غوينيس فيستيفالز რომელიც იმართება მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ჩვენს დამსვენებლებს ექნებათ საშუალება დააგემოვნონ ტრადიციული მესხური ღვინოები მოგეხსენებათ მესხეთი ოდითგანვე იყო ამ დარგის მეღვინეობის აკვანი და დღესდღეობით ძალიან მნიშვნელოვანი და სასიამოვნო ხდება ამ დარგის აღდგენა ეს დღეც სწორედ პოპულარიზაცია შეუწყობს როგორც მესხეთისას ასევე ღვინოების ტრადიციული მესხური ღვინოების პოპულარიზაციას ხელს და არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ბევრმა ჩვენმა მოქალაქემ მიიღოს მონაწილეობა ამ დღეს ასევე დამსვენებელს ექნებათ საშუალება დააგემოვნონ ტრადიციული მესხური კერძები და მათ თვითონ დაამზადონ ეს კერძები საღამოს დაამშვენებს გრანდიოზული გალა კონცერტი ჩვენ მზად ვართ უმასპინძლოთ ძალიან ბევრ დამსვენებელს როგორც ჩვენი რეგიონის მკვიდრებს ასევე სრულიად საქართველოს სხვადასხვა რეგიონის წარმომადგენლებს ვთხოვთ ჩვენს მოქალაქეებს რომ მიიღონ ამ ღონისძიებაში მონაწილეობა რამე თუ მსგავსი ღონისძიებები უწყობს ხელს ჩვენი რეგიონის პოპულარიზაციას